Experti Nika Chitadze საგარეო საქმეთა ministris განცხადებას გამოეხმაურა და აღნიშნა რომ კონფლიქტურ თემებზე საუბრისას ფრთხილი განცხადებების გაკეთება საჭირო. Chitadzes თქმით საქართველოს მისივე ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ნეიტრალიტეტი უნდა შეინარჩუნოს. Experti პოლიტპატიმრების თემასაც შეეხო Chitadzes განცხადებით დასავლეთის დემოკრატიული ინსტიტუტების დუმილი პოლიტპატიმრების განთავისუფლებასთან დაკავშირებით პადებს ეჭვს რომ მათი გამოშვება რუსეთის ინტერესებში შედიოდა. Როდესაც საუბარი არის მთიანი ყარაბაღის კონფლიქტზე, რა თქმა უნდა, ეს არის კივნეული საკითხი, მათ შორის საქართველოსთვის, მით უმეტეს, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს როგორც სომხური, ასევე აზერბაიჯანული მოსახლეობა, და ისინი კომპაქტურად არიან შესაბამისად დასახლებული ჯავახეთსა და ქვემო ქართლში. Რა თქმა უნდა, ასევე ვთქვათ, იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ საქართველო თავის ეროვნულ ინტერესებიდან გამომდინარე, საქართველომ უნდა შეინარჩუნოს მაქსიმალური ნეიტრალიტეტი, ბუნებრივია, ალბათ საჭირო ამ შემთხვევაში გარკვეული ფრთხილი განცხადებების გაკეთება.